გამარჯობათ, ეხლა ჩვენ გავაკეთებთ კომენტარებს ბოლოშუალედური წერის მაგალითებზე. აი ეს მაგალითები აქ არის ამოხსნილი. პირველი მაგალითი ეს არის ფუნქციის ზღვარის გამოთვლა რობიტალის წესის გამოყენებით. ესე გვაქვს ორი ფუნქცია, სინუს 5x და სინუს 3x მათი შეფარდება. აი ამ შეფარდების ზღვარი უნდა გამოთვალოთ, როცა x-ი მისწრაფის ნულისკენ. x უდის 0 ნიშნულობაზე მრიცხველიც, ანუ სინუს 5x 0-ია და ნიშნულიც 0-ია. იმიტომ რომ როცა x უდის 0-ს, მაშინ სინუს 5 ჯერ 0 იქნება სინუს 0, 0 არის სინუს 0, ასევე ნიშნულიც გვექნება სინუს 0 და გვექნება 0 შეფარდებული 0-თან, ესეთი განუზღვრელობა. აი აქ ზღვარი რო გამოთვალოთ, ამისათვის ჩვენ უნდა გავაწარმოოთ მრიცხველიც, ნიშნულიც და შევაფარდოთ. გავაწარმოოთ მრიცხველი. ეს არის რთული ფუნქცია. რთული ფუნქციის წარმოებული ფორმულის ძალით აქ რა უნდა გავაკეთოთ? ჯერ უნდა გავაწარმოოთ სინუსი, სინუსის წარმოებული არის კოსინუსი და არგუმენტად დავუწიროთ ეს 5x რაც არის. და შემდეგ 5x უნდა გავაწარმოოთ. 5x-ის წარმოებული კიდე 5-ია. ესე იგი მრიცხველის წარმოებული არის 5 კოსინუს 5x. ასევე მნიშვნელის წარმოებული იქნება 3 კოსინუს 3x. როდესაც x-ი მისწრაფის ნულისკენ, მაშინ კოსინუს 5x-ისა და კოსინუს 3x-ის ზღვარი იქნება, რადგან ორივე უწყვეტი ფუნქციები არიან, კოსინუს 0. ანუ კოსინუს 0 1-ია. ესე იგი გვექნება აქ x-ის მაგივრად რო ჩავსვათ ნულს, ორივე მრიცხველში და მნიშვნელში იქნება 5/3. ეს არის პირველი მაგალითის ამოხსნა. ახლა მეორე მაგალითი. მეორე მაგალითში გთხოვენ რომ გავაწარმოოთ ეს ფუნქცია. ახლა აქ ჩვენ დაგვჭირდება გამოვიყენოთ ფორმულები ფუნქციების ნამრავლის წარმოებულის, რთული ფუნქციის წარმოებულის და ფუნქციების ფარდობის წარმოებულის. ესე იგი ჯერ გვჭირდება გამოვიყენოთ ფორმულა ფუნქციების ნამრავლის წარმოებულზე. აქ არის ერთი ფუნქცია x-ი, მეორე ln 1 + x-ი შეფარდებული 1 - x-თან მათი ნამრავლის წარმოებული. ეს იქნება x-ის წარმოებული გამრავლებული მეორე ფუნქციაზე პლუს x-ი გამრავლებული მეორე ფუნქციის წარმოებულზე. იმიტომ რომ ვიცით რომ თუ უდავე ფუნქციებია, მაშინ u-v ნამრავლის წარმოებული უდრის u-ს წარმოებული v პლუს u გამრავლებული v-ს წარმოებულზე. x-ის წარმოებული 1-ია, ამიტომ აქ დაგვრჩება ln 1 + x-ი შეფარდებული 1 - x-თან. ახლა ჩვენ უნდა გავაწარმოოთ ln 1 + x-ი შეფარდებული 1 - x-თან. რთული ფუნქციის წარმოებულის ძალით ეს რა იქნება? ეს იქნება ln-ის წარმოებული, ln-ის წარმოებული რა არის 1 გაყოფილი x-ზე. x-ის მაგრად უნდა ჩავცვათ აი რაც აქ არის, ხომ? 1 შეფარდებული 1 + x-ი შეფარდებული 1 - x-თან. და ეს უნდა გავამრავლოთ 1 + x-ი შეფარდებული 1 - x-ის წარმოებულთან. ახლა ეს რას უდრის? პირველი შესაკრები უცვლელად გადავა. აქ მეორე შესაკრებში, რადგან 1 - x-ი მნიშვნელში არის, აქ ზევითავა, იქნება x-ი გამრავლებული 1 - x-ზე, აი x-ი გამრავლებული 1 - x-ზე გაყოფილი 1 + x-ზე. ახლა უნდა გავაწარმოოთ ეს ფარდობა. ეს რა იქნება? ვიცით რომ u გაყოფილი v-ს წარმოებული უდრის u-ს წარმოებული v minus u-v-ს წარმოებული და შეფარდებული v კვადრატზე. ამიტომ აქ იქნება, ესე იგი რომ 1 + x-ის წარმოებული გამრავლებული 1 - x-ზე გამოკლებული 1 + x-ი გამრავლებული 1 - x-ის წარმოებულზე და შეფარდებული 1 - x-ი კვადრატში. ნუ აქ წარმოებული არის 1 + x-ის, იმიტომ რომ 1-ის წარმოებული 0-ია და x-ის წარმოებული არის 1. ამიტომ აქ გვექნება უბრალოდ 1 - x-ი. მეორე მხრივ 1 - x-ის წარმოებული არის აქ რა -1, იმიტომ რომ 1-ის წარმოებული 0-ია და x-ის წარმოებული -1 და გვექნება ამის წარმოებული -1. მინუსი მინუს გააბათილებს და იქნება, ესე იგი +1 + x-ი. ნიშნული უცვლელად არის. ახლა ეს გავამარტივოთ.
პირველი შესაკრები დარჩება როგორც არის, აქ 1-x შეიკვეცება 1-x-თან, აქ იქნება უბრალოდ 1-x-ი, ესე იგი მნიშვნელში მივიღებთ 1 + x გამრავლებული 1-x-ზე, აი აქ არის. აქ მრიცხვაში დაგვრჩება x-ი, აქ x-თან შეიკვეცება და იქნება 2, ესე იგი იქნება 2x. და საბოლოოდ ეს არის პასუხი. ახლა მესამე არის ფუნქციების გამოკვლევა. ნუ ჩვენ ჯერ ეს მაგალითი ამოვხსნათ და თან კარგი იქნება, კარგი კი აუცილებელია რომ თქვენ გაიმეოროთ ადრე ამოხსნილი მაგალითებიც, იმიტომ რომ შეიძლება მაგალითი იყოს არა მისი მსგავსი, არამედ ისეთი, როგორც ჩვენ ადრე ამოვხსნით. ესე იგი გვაქვს ესეთი ფუნქცია, ერთი შეფარდებული x-1 გამრავლებული x-3-ზე. და გვინდა ის გამოვიკვლიოთ და ავაგოთ გრაფიკი. აი, წინასწარ ნახეთ როგორი გრაფიკია. ამისთვის ჯერ ვიპოვოთ წყვეტის წერტილები. ნუ ცხადია რომ წყვეტის წერტილები არის ის წერტილები, სადაც ნიშნული ხდება 0. ანუ სადაც x-1 გამრავლებული x-3-ზე უდის 0-ს. ეს ხდება წერტილებში x1 უდის 1 და x2 უდის 3-ს. რადგან როცა x-1 უდის 1, მაშინ ეგ 0 იქნება და წყვეტა იქნება ცხადია, იმიტომ რომ 1-ის 0-ზე გაყოფა არ შეიძლება და ასევე როცა x2 უდრის 3-ს, აქაც წყვეტა იქნება, იმიტომ რომ x-3-ზე გაყოფა x-3 0 იქნება და 1-ის 0-ზე გაყოფა არ შეიძლება. ნუ ხა განსაზღვისარი რა არის? ეს განსაზღვისარი არის ყველა ნამდვილი რიცხვი 1-ისა და 3-ის გარდა. ნუ მნიშვნელობათ არის ვიფიქრეთ თქვენ თვითონ. ახლა ესე იგი ჩვენ ვნახოთ ეს წყვეტის წერტილები განსაზღვრავენ თუ არა ასიმპტოტებს. ამისათვის ამ წყვეტის წერტილების მარცხნივ და მარჯვნივ ზღვრები უნდა იყოს უსასრულობა. მართლაც ვნახოთ ჯერ განვიხილოთ ზღვარი, როცა 1 მისწრაფის x მისწრაფის 1-ისკენ მარჯვნიდან, ანუ როცა 1-ზე მეტია. ესე იგი ეს ზღვარი გვინდა განვიხილოთ, როცა x მისწრაფის 1-ისკენ მარჯვნიდან. ამ დროს რა ხდება, ესე იგი რომ როცა x მისწრაფით 1-ისკენ მარჯვნიდან ეს შესაკრები არის დადებითი, ეს იქნება უარყოფითი, ნამრავლი იქნება უარყოფითი, ამავე დროს თვითონ ეს ნიშნული მისწრაფის 0-ისკენ, ესე იგი 0-ისკენ მისწრაფის მარცხნიდან, ანუ უარყოფითი არის ხოლმე და ეს ზღვარი იქნება მინუს უსასრულობა. ესე იგი რატო კიდევ გავიმეოროთ? იმიტომ რომ 1 გაყოფილი, იმიტომ რომ 0-ზე ზღვარი არის უსასრულობა და ნიშანი მინუსი, იმიტომ რომ ეს ნიშნული ყოველთვის მინუს ნიშანს ინარჩუნებს. ანალოგიურად, როდესაც x მისწრაფის 1-ისკენ მარცხნიდან, მაშინ ეს ორივე თანამამრავლი არის უარყოფითი, ამიტომ ნამრავლი იქნება დადებითი და ამიტომ ამას ექნება დადებითი ნიშანი ყოველთვის. ამავე დროს ნიშნული მისწრაფის აი ამ დროს 0-ისკენ როცა მისწრაფის x 1-ისკენ და ესე იგი ზღვარი იქნება ამისი პლუს უსასრულობა. ამრიგად x უდის 1 და x უდის 3 წრფეები წარმოადგენენ ვერტიკალურ ასიმპტოტებს ჩვენი აი ამ ფუნქციისათვის. აი ნახეთ ამ ნახაზზე, ეს არის x უდის 1 წრფე, ეს არის x უდის 3 წრფე, ეს არის ასიმპტოტები. რას ნიშნავს ახლა ასიმპტოტები რომ არის? უყურეთ. ესე იგი როცა x მისწრაფის 1-ისკენ მარჯვნიდან, მაშინ ფუნქცია მისწრაფის მინუს უსასრულობისაგან. ესე იგი როცა აქეთ მოდის ფუნქცია აი ქვევით წავიდა მინუს უსასრულობაზე. ასევე როცა x მისწრაფის 1-ისკენ მარცხნიდან ფუნქცია ისე მინუს უსასრულობაში მიდის. აი მარცხნიდან როცა წავიდა მინუს უსასრულობაში. ესე იგი გრაფიკის ეს ნაწილი ავაგეთ. აი აქ არის გრაფიკი შედგება ესეთი შტოსგან, რომელიც მისწრაფის უსასრულოდ x უდის 1 წრფისკენ. აქ კიდე მისწრაფის უსასრულოდ x უდის 3 წრფისკენ, ისე რომ თვითონ ფუნქციის მნიშვნელობა უსასრულოდ მცირდება. ასევე ესე იგი, როდესაც x მისწრაფის 1-ისკენ მარცხნიდან, მაშინ ზღვარი არის პლუს უსასრულობა, ამიტომ ეს შტო ზევით წავა x უდის 1 წრფისკენ. და როცა x მისწრაფის 3-ისკენ მარჯვნიდან, ისევ პლუს უსასრულობაა და ამიტომ აქაც x-ი როცა მისწრაფის 3-ისკენ მარჯვნიდან, ფუნქციის მნიშვნელობა წავა ზევით x უდის 3 წრფისკენ. უსასრულობაში უსასრულოდ მიუახლოვდება x უდის 3 წრფეს.